ეს ვიდეო მინდა დავიწყო დიდი მადლობით. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მყავს ერთგული მაყურებლები, ვინც ძალიან სასიამოვნო სიტყვებს წერს პირად მიმოწერაში და კომენტარებში, მისვავენ შეკითხვებს და გამოხატავენ ჩემდამი დადებით დამოკიდებულებას. მე მინდა საჯაროდ მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს. ჩემთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული თქვენგანის შენიშვნა, შეკითხვა, გამოხატვა, როგორც დადებითი ემოციების, ასე თუნდაც ვთქვათ კრიტიკული შენიშვნების, ერთნაირად ღირებულია ჩემთვის თითოეული თქვენგანის სიტყვა. იმიტომ რომ ამ ყველაფერს ვაკეთებ იმისათვის, რომ მაყურებელი იყოს დაინტერესებული, ანუ თქვენ იყოთ დაინტერესებული. რასაკვირველია ის, რომ თქვენ ინტერესდებით, ჩემთვის ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა. ეს ასეთი მოკლე შესავალი. ეს ვიდეო არის შეკვეთით ერთ-ერთი გოგონასთვის, სახელად კრისტინა. დიდი მადლობა შენ იმისათვის, რომ მთხოვე მეჩვენებინა სახის კონტურირებას, როგორ ვაკეთებ. დღეს ამ ვიდეოს ვუძღვნი სახის კონტურირებას და გეტყვით ერთ რაღაცას. რამდენიმე საშუალება გვაქვს ორი ფლეიმში იმისათვის, რომ სტრობელინგი, ანუ სახის კონტურირება გავაკეთოთ ეფექტურად. უბრალოდ გააჩნია, როგორი ინტენსივობის სტრობელინგი გვჭირდება და რამდენად სწრაფად გვინდა, რომ ეს გავაკეთოთ. რომელი დღის მონაკვეთისთვის, იმის მიხედვით ჩვენ ვარჩევთ ან ერთ საშუალებას, ან მეორეს, ან მესამეს. მაგალითად, ჩვენ გვაქვს აი ესეთი ძალიან კარგი და მე ფართოდ ვიყენებ აი ესეთ კორექტორებს, ორი ცალი, სულ სამი პალიტრა, ორი ცალი თითო პალიტრაში არის კრემისებური, ერთი არის მშრალი პუდრი. აი ეს კორექტორები ძალიან მიახლოებული არის პროფესიონალურ კოსმეტიკასთან. აი შეიძლება ითქვას, აი იცით რა არის, ზღვარზე არის, აი მომხმარებელსა და პროფესიონალურ კოსმეტიკას შორის ზღვარი გადის აი ამ კორექტორებზე. თითქმის პროფესიონალურია, შეიძლება ითქვას, თავისი პიგმენტის ინტენსიურობით და ეფექტურობით ვიძახი მე, თუმცა ეს მაინც არ არის პროფესიონალური, ანუ ამის გამოყენება არის შესაძლებელი ყოველ დღე. თქვენ ვიცით და ჩვენ ვიცით ყველამ, რომ პროფესიონალური კოსმეტიკის ყოველდღიური გამოყენება არ არის მისაღწევად შეწონილი. ანუ ერთ-ერთი საშუალება კონტურირებისთვის არის ეს და ეს მე ძალიან მიყვარს. სწრაფი და ეფექტური არის აი ეს ჯორდანის სტიკი, რომელიც ახლა ხანს გამოვიდა, აი ესეთი ბრონზატორია. და ყოველდღიური აი დღის მაკიაჟისთვის არის აი ესეთი პალიტრა, რომელიც მე უკვე მქონდა რამდენიმე ვიდეოში. ეს არ არის ინტენსიური თვითონ პიგმენტი ამ პალიტრაში, მაგრამ აი ყოველდღიურად ძალიან ეფექტური არის. მოდით დღეს გადავიღებ ვიდეოს ჯორდანის ბრონზატორით, იმიტომ რომ ძალიან მარტივი და სწრაფია. და შემდეგ ვიდეოებში გადავიღებ ამაზე. ეს კიდე უკვე ნაჩვენები მაქვს. მაშასე. ეხლა რა შემილია რომ გითხრათ ზოგადად კონტურირებაზე. პრინციპი არის ძალიან მარტივი. ზოგადად ეს პრინციპი ვრცელდება აბსოლუტურად ყველაფერზე. მუქი ფერი ვიზუალურად სიღრმეში წევს რაღაცას და ღია ფერს ამოყავს მონაკვეთი. ეგ ეგრეა. ვინც ხატვაზე დადიოდა, აუცილებლად გამიგებს. მაგალითად, მოცულობით საგანს რომ შევხედოთ და მოვჭუტოთ აი ასე თვალი, დავინახავთ, რომ დავინახავთ სად გადის ზღვარი ღიასა და მუქს შორის. პრინციპში ფურცელზე რომ ხატავთ, ჩვენ ხო ვადებთ ჩრდილებს და როცა გვინდა რომ რაღაცა იყოს შეწეული, იქ ვადებთ უფრო მუქ ინტენსიურ ფერს, რაც გვინდა რომ ამობურცულად გამოჩნდეს ბრტყელ ფურცელზე, იქ ვტოვებთ ღია ბლიკებს. თვალი რომ მოუჭუტოთ, დავინახავთ, რომ ყველაზე მუქი ადგილი, სადაც არის გვერდზე, არის ყველაზე ღია ფერი. და
მაკიაჟიც იგივე ნაირად ხდება ყველაფერი, რაც გვინდა რომ შევავიწროვოთ, შევწიოთ ცოტა სიღრმეში, იქვადებთ უფრო მოკფერს, რაც გვინდა რომ ამობურცულად მეტად მოცულობითი გამოჩნდეს, იქვადებთ ღია ფერს. პრინციპი ეგ არის, ამიტომ არ შეგეშინდეთ, დარწმუნებული ვარ, თითეული თქვენგანი პროფესიონალი ვიზაჟისტი არის ან შეიძლება გახდეს, თუ კი არ ექნება ამის შიში და თუ კი დაიჯერებთ, რომ ეს ასია. ვიდრე დავიწყებ გაკეთებას, გეტყვით, რომ სახეზე ეხლა არაფერი არ მისვია, მარტო დღის რუტინა მაქვს ჩატარებული, უბრალოდ თვალის მაკიაჟი გავიკეთე და ცოტა ტუჩზეც პომადა წავისვი, იმიტომ რომ დღეს მთელი დღე უნდა ყოფილიყავი სამუშაო ვითარებაში. და ნუ ეს საჭრელებული სახე ყველას დავანახე რა მექნა. პირველ რიგში ვისვავ აი ესეთ მსუბუქ პრაიმერს, ვიდრე დავიწყებ კონტურირებას. მაინც პირველ ფენას ესე წავისვავ. სახეს აღარ ვიწმინდავ. რა თქმა უნდა, გაწენდილი სახე ჯობია. უბრალოდ ვიდეოსთვის ახლა ესე ვაკეთებ, რომ ასე. წავისვი ბაზა. ეს ბაზა ძალიან მიყვარს, ივანის ბაზა. არის თხელი და აქვს აი ესეთი, ნახეთ, სადაფისებური ბზინვარება. მომენტალურად შეიწოვება და მე უკვე დასრულებული მაკიაჟის დროს, როდესაც სურათები კეთდება განსაკუთრებით ხელოვნური განათების დროს, აი როცა განათებული კადრები კეთდება, ხო, კანიში მინდა თითქოს ანათებსავით და უნაკლოს ხდის კანს ვიზუალურად, იმიტომ რომ სინათლის გამაფრქვეველი ნაწილაკებია ამაში და ნამდვილად მომგებიანად აჩენს ჩვენ გარეგნობას. ესე იგი, პრაიმერი წავისვი, არის ორი ვარიანტი კონტურირების, შეიძლება ჯერ მთლიანად ტონალური წავისვა, ან ჯერ მოვნიშნო, ასე ვთქვათ, ადგილები, სად ვაკეთებს ჩაღრმავებულ ადგილებს, სად რას წევ ჭრი პირობითად და მე წავისვა ტონალური. მე პირდაპირ სტიკით დავიწყე. ესე იგი, პრინციპი არის ესეთი. ყველაზე ღია ადგილი არის აი ეს სამკუთხედი. აი ახლა წარბებიდან რომ გავავლოთ, წარბის გარეთა ნაწილიდან რომ გავავლოთ ხაზი ასე და წარბის შიგნითა ნაწილიდან აი ასე და ანალოგიურად აქ და აი ეს სამკუთხედი, რომელიც აი მოექცევა აი აქ, ხო, ეს ნაწილი რაც მოექცევა ამაში, ეს უნდა იყოს ყველაზე ღიავებული. რაც გვინდა რომ შევცვალოთ, შესაბამისად იქვდებთ მუქ ფერს. მაგალითად, კონტური. ახლა მე პირდაპირ კამერაში ვაკეთებ და სარკის გარეშე. აი ესე. ცხვირი. სარკის გარეშე გამიჭირდება. ესე გავაკეთებ. აი აქ ზოლებს დავადებ, რომ ცხვირი გამოვაჩინო. ესე. აი აქ თქვათ წავაჭრი, თუ კი მინდა რომ აი აქ დამთავრდეს ჩემი ცხვირი. ესე. ეხლა რითი მომწონს ეს სტიკი? ჯერ ადვილია მოხმარებაში. ძალიან კარგად ნაწილდება. განახებთ ეხლა. აი, ესეთი ოდნავ ბრონზისებური ეფექტი აქვს და ნაწილდება ძალიან ადვილად და კარგად. და კანზე ეს მუსისებური ტექსტურა გადაიქცევა. თლად პუდრი არ არის, ახლა ძალიან მშრალიც არ არის, მაგრამ თითქმის აი პუდრის ეფექტამდე მიდის. აი, ესე იგი, ყრიმალების გამოყოფა თუ მინდა, აი აქ ვაკეთებ ასე. და თქვათ, აი ეს მინდა შევწიო და მარტო აი სახის ეს ნაწილი გამოვაჩინო და მაშინ აი აქ გავავლებ კიდე აი ასეთ ხაზს, აი ასე. და შუბლი თქვათ აი ესე, რომ ეს თმასთან გადასვლა იყოს, რომ დაჩრდილული, ასე თქო. აი ესე. ეს არის ახლა მოვნიშნე ადგილი. შემდეგ ამის გადანაწილება ხდება ფუნჯით. ეს შეიძლება იყოს ასეთი ფუნჯი, ეს შეიძლება იყოს ტონალურის ფუნჯი, ეს შეიძლება იყოს სპონჟი. ნებისმიერ შემთხვევაში
ეფექტურად ნაწილდება ეს თვითონ ეს სტიკი, ვიმეორებ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ტექსტურა აქვს. მე გავაკეთებ ამ ფუნჯით. სარკეს მოვიშველია, იმიტომ რომ კამერაში ცოტა მიჭირს. ესე ოდნავ გადავინაწილე. ესე. ანუ მივიყვანე იმ ფორმამდე, რომელიც მინდა რომ იყოს ესე. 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 და ამ ეტაპზე ესე დავტოვებ, იმიტომ რომ ზევიდან კიდევ ტონალური უნდა წავსო. ეხლა როცა ვაკეთებ კონტურირებას, შეიძლება გამოვიყენო ორი ფერის ტონალური, ცოტა მუქი და ცოტა ღია. აი ამ ზოლს ქვევით გამოვიყენებ, ვთქვათ, ოდნავ მუქს, ამ ზოლს ზევით გამოვიყენებ ოდნავ ღიას. ან შეიძლება წავისვა მთლიანად ერთი ფერი და შემდეგ დავამუშავო საჭირო ვთქვათ ტონალობამდე მივიყვანო აი ამ პალიტრის მეშვეობით. ეხლა მოდით მე გამოვიყენებ ერთ რომელიმე ტონალურს და წავისვა მთლიანად სახეზე. ეს არის ივანის ტონალური, რომელიც ძალიან მიყვარს, არის ყინულოვან წყალზე დამზადებული, ანუ გამყინვარე, უბრალოდ გამყინვარე წყალზე დამზადებული, საკმაოდ მდგრადი, დამატენიანებელი თვისებებით და იდეალურად უხდება ყველა ტიპის კანს. მიუხედავად იმისა, რომ წყლის შემცველი ტონალურები ნაკლებად უხდება ცხიმიან კანს, აი ეს ცხიმიანსაც უხდება, მშრალსაც. აი მაგალითად ახალი ჯორდანის ტონალური მშრალ კანზე დიდად არ არის კარგი და არ მიდის. ეხლა ესე იგი ტონალურს გადავინაწილებთ მთელ სახეზე. ერთ ფერს, ერთი ფერი ავარჩიე, ცოტა ღია ავიღე. ჩემი რუჯისთვის შეიძლება ცოტა ღია გამოჩდეს, მაგრამ მე დავიტან კიდე მშრალ ამ პალეტას და დაინახავთ როგორია. ასე. ფენას ვადებ. და ჯერ კიდევ ჩანს ეს ხაზები. რაც ახლა ვიდეოში როგორ გამოჩნდება, მაგრამ ესე ლაივში ჩანს. ესე. ასე. შემდეგ გამოვიყენებ კორექტორს. აი ცხვირზე ხო გავაკეთე ორი ესეთი მუქი ზოლი. შუაში წავსვავ ესეთი ზოლი გვინდა ღია, ესე. აი აქ დაგჭირდება გამოღიავება ამ ადგილის როგორც თვი, აი ეს სამკუთხედი, ხო? ესე. ესე. თუ თქვათ საჭიროა მიმიკური ნაოჭების დაფარვა, შეიძლება ეგეც გამოვიყენოთ. მე ვთვლი, რომ ნოვეიჯის მეშვეობით, ნოვეიჯი ძალიან ხელს მიწყობს იმისთვის, რომ ეს მიმიკური ნაოჭები არ მქონდეს. აი შუბლზე მაქვს ყველაზე პრობლემური, თვალის გარშემოც არ მაქვს ნაოჭები და ეს ნამდვილად ნოვეიჯის დამსახურებაა. აი ეს ადგილი და აი პუჩის ზევით. ეს კორექტორი ძალიან მიყვარს. შეიძლება გამოვიყენოთ ასევე, ძალიან ეფექტური არის ეს სტიკი ჯორდანის, ძალიან ეფექტურია, ერთ-ერთ ვიდეოს გადავიღებ ამითი. და ასევე ძალიან მიყვარს ეს ჯორდანის კონსილერი, კორექტორი ფუნჯიანი, ესე რა ჭერხელს გადმოდის ტონალური და აქვს ესეთი ზინვარება ოდნავ. განახებთ როგორ ხდება. აი ესე. შეხედეთ და კარგად ნაწილდება. ესეც ძალიან მიყვარს. რა დღეს გამოვიყენოთ ეს? აჰა.
ფეფსებით. შუბლისა ეს ნაწილი. ეს ქვეშ წასმული სტიკი ჯერ კიდევ ჩანს, მაგრამ ესე აშკარად აღარ. ეს ახლა დავამატებ პუდრს. ამ საქმეს, ამ კონტურირებას ძალიან მოხდება აი ესეთი პუდრი კორექტორი. ამაში არის სხვადასხვა ბურთულები. ეს პუდრი ხელით კეთდება, ვიცოდეთ, იტალიაში იწარმოება ეს პროდუქტი. არის მწვანე ბურთულები, ანუ წმინდა და პუდრი, პუდრისგან კეთდება აი ესეთი ბურთულები. არის მწვანე ფერის, არის თეთრი, არის მოყვითალო, არის მოვარდისფრო, ყველას აქვს თავისი რაღაც პიგმენტი განსხვავებული. და სახეზე აი ეს სხვადასხვა ფერი, ესე ფუნჯით აურევ, სახეზე ეს სხვადასხვა ფერი ჯდება მეტად ბუნებრივად და აი საერთოდ ახლა თვალებზე მისვია, მაგრამ აი თვალიდან დაწყებული ესე ვაკეთებ აი ამ ადგილას, ესე ფიქში. ცხვირზე, შუბლზე, გადამოს, იკაპზე. და აი აქ გადავინაწილებ ასე. ეს ასეთი ბაზაში უქმენი, უბრალოდ ამის შემდეგ უფრო ადვილი ხდება სხვა ფენების დატანება. და შემდეგ გადავალ უკვე აი ამ უნივერსალურ პალეტზე და სპეციალური ფუნჯით ხაზ გავუსვავ კიდევ აი აქ ხრიმალს, ასე ცოტა აქეთ. კიდევ გავამტკიცებ, ასე ვთქვათ, აი აქ დარღვეულ კონტურს, ნუ უკვე თითქმის 50 წლის ვარ და კიდევ მადლობა ნოვეიჯს, კარგად შემინარჩუნა. აი აქ ღაწვებზე ოდნავ ყრიმალების, აი ამ ადგილებში ოდნავ ჯანს ან ვარდისფერს დავიმატებ. ასე. რაც უფრო ახალგაზრდა ხართ, შეგიძლიათ უფრო ისეთი უკეთრად გამოხატული ფერუმარილი გამოიყენოთ. მე ვერიდები უკვე ესეთ უკეთრ ფერებს და აი ამ ადგილებს ახლა კიდე ხაზ გავუსვავ აი ამ ლამაზი კონსილერით. ძალიან ეფექტურია და ძალიან ესე. წარმებს ქვეშ ისე ცოტა აი აქ ცხვირზე. აი შეიძლება ითქვას დავასრულე. ეს ტონალური ცოტა ღია აშკარად. რუჯი გამიღიავა. აი ჯორდანის ეფექტი უფრო მომეწონა, რაც ხაზი გავსვა. მაგრამ დღეს ჩვენ სტრობერინგზე გქონდა საუბარი და ამიტომ ამ ფერზე უფრო მეტად გამოჩნდებოდა. ეხლა თუ კანიც ხიმიანი გაქვთ, მაშინ შეიძლება ესეთი ბზინვარებიანი კონსილერები და პუდრები ნაკლებად გამოგადგეთ და მაშინ აი ესეთი მატირებული ეფექტით პუდრი შეიძლება გამოიყენოთ აქაც, თქვათ, აი ზედა ნაწილშიც,
ამ ადგილებშიც აი ასე გააჩნია აი როგორი ტიპის კანი გაქვს აი მაგალითად ეს ამ პუდრის ნაცვლად აი ეს გამოვიყენოთ აი ამის გამოსაღიავებლად აი ამ ადგილებში შეიძლება ასეთი რაღაცაც გაკეთდეს ეს გააჩნია კანის ტიპს მე უბრალოდ შემიძლია გითხრათ ძალიან კარგად ვიცი ორი ფრეიმის პროდუქცია და ნამდვილად ყველანაირი ტიპის კანისთვის, ნამდვილად ყველანაირი გამოვნების მქონე ადამიანისთვის გამოინახება აქ ისეთი პროდუქტი, რომელიც ადამიანს მოუტანს სასურველ ეფექტს. თუ ჩვენ ვაკეთებთ სტრობერინგს უფრო აი ესეთ გამოკვეთილს და უფრო მეტი ზივარება გვჭირდება, მე მაგალითად ასევე ძალიან კარგად ვიყენებ აი ამ ჩრდილებს, ზივანის ჩრდილებს, ეს არის პუდრისებური ჩრდილები და ერთ-ერთი ფერი დავწერ აღწერილობაში ამის კოდს აუცილებლად, ერთ-ერთი ფერი ესეთი ოქროს ფერი კოდი კოდს ვერ ხედავ წაიშალა კოდი, მარტო ხედავ სად არის წარმოებული და წარმოებული არის ბრიტანეთში. აი ეს არის ძალიან მკვეთრად გამოხატვა, თუ გვინდა შეხედეთ როგორი ბზინვარება აქვს. სხვა ფუნჯი არ მაქვს წარმოებული, ამით გავაკეთებ, ნახეთ. შეხედეთ როგორია. ფერი არა აქვს. და ბზინვარება აქვს, ეს შეხედეთ როგორი ნათება აქვს. და თუ გვინდა რომ მკვეთრად გამოხატოთ ვიმეორებ აი ესეთი სადღესასწაულო მაკიაჟია ან თქვა სადღაც მივდივართ აი ამასაც ვუწევ რეკომენდაციას ახლოს რო განახოთ როგორია და როგორ ნაწილდება აი ესეთია აი ესეთი სლივლიობს კოც დაწერა აუცილებლად და ესეთი პუდრისებურია და ძალიან მომწონს. სხვადასხვა ფერია და ამას ვიყენებ როგორც ჰაილაიტერს. აი ამ ადგილებისთვის. აი ეს იყო სულ. იმედია ქრისტინა რომ შენ მოგეწონა. დამიწერე აუცილებლად კომენტარებში, ასევე ველი თითოეული თქვენგანის კომენტარებს და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით იმისთვის რომ მიყურებთ და ესეთ მადლიერებას გამოხატავთ. ჩემთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და სასიამოვნოა ეს ყველაფერი.